მოგესალმებით შემოგთულმა ყურებლებო და როგორც აქ პირდი დღეს მე ვითამაშებ პეტრიდიშს. მე ძალიან მიყვარს თამაში სილდერიოზე, მაგრამ ძალიან მაგარი თამაში აგარიოსნაირია. ახონა ფოსკოვი ეს სკოლები ძალიან გზდის, მაგრამ ისეთი ძები არიან შეიძლება ვეც დაეციო სიდიდეში. სანდიტები არიან ლამის ყველანი. აი ეს არის მგონი პირველი. არა, ეს არის მეოთხე. პირველი ანუ იმ ხელაა, რომ ეს ვაფშე რამ ხელაა და პირველი იქნება სასწაული. ზიმლიანი მოდი აკა, მოდი. სოდა ერხა ამას მოკლავ, ამოწყვიტა. წავედით. ლუკა კიდე ორ შემოვიყვანე, შეიძლება დღეს ამოვიდეს და ნახოთ. გუშინ ამერიკა, მარა ეს ვერა. ვერაო. ან შეიძლება შუა დღეს ჩამოვიდეო. აი ასეო ლუკამო. ჩემი რომ იქნის. აუ. ეს რა იყო? არა, გამ ჩემო. გაიყავი, ჩადი, გამანები, სახარო, გამანები. ოკეი, ხავცი. ეხა მარკო უხეშავს. გავხეთე იდეა და აუ რატო ჭამს ყველა მე. დამბიები არიან. ო შეერთდი. ანუ სუდია, ეხა ყველა მე შემჭამს ორი ერთი. ოჰო, შეერთდი, კაია. და მე რა მაგარი. ეს ვიცი. კიდე რა ვიცი. ვა, ეს მინდა. ეს მინდა. კატით. მომშარდით.
Nein, sie hat sogar was geht. Sorti, aber auch nicht. Come on, Barbie, let's go. Ah, ah, yeah, come on, Barbie. Oh. Oh, Matiaka. Paris has its own. A culture be. Aurat Armindo da is Mohtara. Kaira. Sheta keba Mohtara Kawima. Kawi, Mark, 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 Kawi,